Stilamshi dobisa etershia kronika 11 saatze, me varlam ciklauri var gamushebashi tken nakhot. Premier-ministr Irakli Gharibashvilis istoriuli viziti chinetshi, shepasebebi randomime tsutshi. Rusetis saokupatsio zalebis mier ukanonot dakavebuli Sergo Gugutishvili da Tamas Kakhabrishvili gatavisupldnen. Istoriul șehvedra Chinechi da istoriul șehtahmeba, Sakartvelosa da Chinetis urtiertoba, strategiul partnerobamde amaghlda, kveqneb shoris diplomatiuri urtiertoba, 31 წელს ითვლის ბევრია კავშირი მათ შორის სავაჭრო სფეროში, თუმცა თანამშრომლობის ამ დონემდე აყვანა პირველად გადაწყდა. Ასევე პირველად შედგა ბოლო 10 წლეულების შემდეგ საქართველოს ლიდერსა და ჩინეთის პრეზიდენტს შორის შეხვედრაც. Ცნობისათვის ჩინეთს სტრატეგიული და კონსტრუქციული პარტნიორობა აქვს ასამდე ქვეყანასთან. Პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილის ისტორიულ ვიზიტს აფასებენ მართველ გუნდში. მარიამ ლურთქიფანიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Მრავალწლიანი დიპლომატიური ურთიერთობების შემდეგ ჩინეთისთვის საქართველო ახალი სტრატეგიული პარტნიორი ხდება. ეკონომიკური ურთიერთობების სრულიად სხვა ფაზაში გადადის და ახლა ბუნებრივია. Სამომავლო პერსპექტივებს ორივე ქვეყნისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. Სიჩუანის პროვინციაში სხვადასხვა მიმართულებით ორი ქვეყნის პოტენციალს განიხილავენ. Პირველი და მთავარი გზავნილი მიღებულია, რომ ოფიციალურ თბილისში ჩინეთთან წინ საინტერესო და მრავალმხრივი თანამშრომლობა ელოდება. Განსაკუთრებით საინტერესო კი არის ის, რომ რამდენად ხედავს ჩინეთი ახლა ცენტრალური აზიისთვის შუა დერეფნის მნიშვნელობას და თავის მხრივ ამ შუა დერეფანში საქართველოს განსაკუთრებულ როლს აზიური და ევროპული ბაზრების დასაკავშირებლად. Მეგობარი და კარგი პარტნიორი, ასე წარადგინა საქართველოს ჩინეთის ლიდერმა სი ძინპინმა პირდაპირ თქვა ისიც, რომ საერთაშორისო ასპარეზზე ვითარება ჩვენი ქვეყნის მიმართ პეკინის დამოკიდებულებას არ შეცვლის. პრემიერის ისტორიულ ვიზიტს საქართველოში აფასებენ და პოზიტიურ მოლოდინებზე საუბრობენ. Premierul ეს ვიზიტი გახლავთ ისტორიული და ძნელი არ დაეთანხმო იმ ფონზე, როდესაც მათ შორის თანამედროვე ეპოქაში, როდესაც პრაქტიკულად ეს თქვი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ხელახლა იწერება პრაქტიკულად თანამედროვე სამყაროს როგორც უსაფრთხოების, ისე ეკონომიკური არქიტექტურაც აი ახლა განისაზღვრება და ასეთ დროს ისეთ მნიშვნელოვან მოთამაშესთან, როგორც ჩინეთია, სტაბილური, მწყობრი, კარგი ურთიერთობების არსებობა არის საგანგებოდ მნიშვნელოვანი საქართველოსთვის ყველა ფაქტორის მხედველობაში მიღებით. ეს არის მაგალითად აი განსაკუთრებული რომელიც უკავშირდება საქართველოს გეოგრაფიულ მდებარეობას, აქედან გამომდინარე ეკონომიკურ პოტენციალს, აქ რასაკვირველია ჩინეთთან სათანადო თანამშრომლობა არის განსაკუთრებული. Თავარი, ასე ვთქვათ, მანიშნებელი ამ ვიზიტის წარმატებისა გახლავთ ის, რომ ჩინეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა სტრატეგიული პარტნიორობის ხასიათს იძენს, რაც რამოდენიმე მიმართულებით მნიშვნელოვანი შედეგის მომტანი იქნება საქართველოსთვის. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს გააღრმავებს სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, ეს კიდევ უფრო ხელშესახებს გახდის შუა დერეფნის განვითარების პერსპექტივას, იმიტომ მოგეხსენებათ, რომ დღეს რუსეთში ამ ვითარებიდან გამომდინარე და უკრაინაში ომიდან გამომდინარე, შუა დერეფნის როლი განსაკუთრებით აქტუალური ხდება და ამ შუა დერეფნის ინფრასტრუქტურულ გამართვაზე და გაძლიერებაზე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაინტერესებული არის ჩინეთი, შემდგომ შუა აზიის სახელმწიფოები და რა თქმა უნდა ევროკავშირიც. ამ შეხვედრას ზოგადად ორივე მხარის მხრიდან სტრატეგიულ პარტნიორობასთან დაკავშირებული განცხადებები მოყვა, მათ შორის ეკონომიკური თუ სხვა მიმართულებით თანამშრომლობის ახალი ფორმატების გახსნა. თავად ეს შეხვედრა, რომელიც სხვადასხვა საუნივერსიტეტო კონფერენციების ფარგლებში ხორციელდებოდა, ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, დღის წესრიგს გულისხმობდა, თუმცა ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი, ეს არის ჩინეთთან ურთიერთობების ახალი ეტაპი, რომელიც, რა თქმა უნდა, საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას უკვე სხვა მაღალ დონეზე გადაიყვანს და, რა თქმა უნდა, უკვე ველოდებით კონკრეტულ ნაბიჯებს, მათ შორის ინვესტიციებთან დაკავშირებით. Საქართველოს ჩინეთის ურთიერთობების სტრატეგიული პარტნიორობის დონემდე ამაღლების შესახებ განაცხადი უკვე გაკეთებულია. ახლა ამ პარტნიორობის გამყარებისა და ორი ქვეყნის სხვადასხვა სფეროს უკეთესი განვითარების მიზნით ჩინეთი და საქართველო ერთობლივ მუშაობას დაიწყებენ. ჩინეთს სტრატეგიული და კონსტრუქციული პარტნიორობა აქვს ასამდე ქვეყანასთან, მათ შორის ამერიკასთან, საფრანგეთთან, იტალიასთან, გერმანიასა და დიდ ბრიტანეთთან. გარდა ამისა, ჩინეთი პარტნიორია ბრაზილიის, კანადის, მექსიკისა და არგენტინის, ასევე თანამშრომლობს აზიის შემდეგ ქვეყნებთან: სამხრეთ კორეა, პაკისტანი,
Pakistani, Turketi, Mongoleti, Kazaheti, Uzbeketi, Tailandi და Egipte. Chinetis economica მსოფლიოში სიდიდით მეორე ადგილზეა გლობალური პანდემიისა და ხანგრძლივი ლოკდაუნის შემდეგ ქვეყანას წელს მიმდინარე 5%-იანი ეკონომიკური ზრდა აქვს. Ქვეყანა ახლა დიდ ყურადღებას უთმობს იმას, რომ მოახდინოს ტექნოლოგიური გარღვევა სახელმწიფოს დიდ ინვესტიციებს ავტომატიზებისა და ხელოვნური ინტელექტის სფეროებში. Დღეს ჩინეთი ნომერ პირველი ექსპორტიორი ქვეყანაა მსოფლიოში, რომელთანაც საქართველოს ხანგრძლივი სავაჭრო ურთიერთობები აქვს. Padloba pirdapir eterši Mariam Lurtkipanidze saubrobda. Manamde sakartvelos premier-ministri Irakli Garibashvili Chinetis prezident chexta miqebulia gadaqvetileba rom kidev upro gaghrmavdes ori kveqnis tanamshomloba. Chinetis prezidentma aghnishna rom ormkhrivi urtiertobebi akhal doneze gadainatsvleb. Shekhvedra Sichuanis provintsiis khalak Chengduši gaimarta. Moharuli vart tkveni gatsnobit batono premiero ketili iqos tkveni Chengdus rigit 31-ე მსოფლიო საუნივერსიტეტო ოლიმპიადის გახსნის ცერემონიაზე დასრება. Თქვენ მრავალჯერ აღნიშნეთ, რომ დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ საქართველო-ჩინეთის ურთიერთობებს. Აქტიურად უწყობთ ხელს ორმხრივ თანამშრომლობას. Მე ამას მაღალ დონეზე ვაფასებ. Უკვე 31 წელია, რაც დიპლომატიური ურთიერთობები დავამყარეთ. ჩინეთ-საქართველოს ურთიერთობები ჯანსაღად და სტაბილურად ვითარდება. Ორი ქვეყნის პოლიტიკური ნდობა მყარია. Სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის შედეგები კი შესამჩნევი. Საქართველო-ჩინეთის მეგობარი და კარგი პარტნიორია. Არ აქვს მნიშვნელობა საერთაშორისო ასპარეზზე როგორ განვითარდება მოვლენები. ჩინეთის დამოკიდებულება საქართველოსთან ურთიერთობების განვითარების შესახებ არ შეიცვლება. ჩინეთში თქვენი ამ ვიზიტის დროს გამოქვეყნდება ერთობლივი განცხადება. Გამოცხადდება, რომ საქართველო და ჩინეთი ამყარებენ სტრატეგიულ პარტნიორობას. Ამით ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები ახალ დონეზე გადაინაცვლებს. ჩინეთმა და საქართველომ ერთად უნდა იმუშაონ. Rata ამახალი დასაწყისიდან ბიძგი მივცეთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის უკეთეს განვითარებას. Ხელი შევუწყოთ ორი ქვეყნის სხვადასხვა სფეროს განვითარებას და წვლილი შევიტანოთ კაცობრიობის კეთილდღეობაში. Ამას ვიტყოდი. Მადლობა. Ბატონო პრეზიდენტო, უდიდესი პატივი და სიამოვნებაა დღეს თქვენთან შეხვედრა. Ეს ჩემთვის ისტორიული ვიზიტია. Პირადად თქვენ დამივარ დიდად მადლობელი. Ძალიან დიდი პატივი ვერგო და უზომოდ მადლობელი ვარ ჩინეთში მოწვევისთვის. Მახარებს ასევე 2023 წლის მსოფლიო საზაფხულო საუნივერსიტეტო თამაშების გახსნით ცერემონიაზე დასწრება აქ, ქალაქ ჩენგდუში, ჩინეთში. ამიტომ კვლავ მოგახსენებთ მადლობას. ნამდვილად დიდად ვაფასებ ამ მოწვევას. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ დამიდა თქვენი მთავრობისადმი მადლობელი ვარ ასევე ჩემი ქვეყნის მხარდაჭერისთვის. ჩინეთი ერთ-ერთი პირველთაგანი იყო, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა 1992 წელს, როდესაც აღუდგინეთ დამოუკიდებლობა. Შემდეგ დავამყარეთ დიპლომატიური ურთიერთობები ჩვენს ორ ქვეყანას შორის. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ საქართველოს მტკიცედ უჭერს მხარს ერთი ჩინეთის პრინციპს. მრავალჯერ გვაქვს ხაზგასმით დაფიქსირებული ეს პოზიცია და მომავალშიც ასე გავაგრძელებთ. საქართველო დიდად აფასებს ჩინეთთან მეგობრობასა და პარტნიორობას და მადლობელი ვარ ჩვენი ურთიერთობის სტრატეგიულ პარტნიორობამდე ამაღლების შესახებ თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებისთვის, რაც მიმაჩნია კონკრეტული შედეგებისა და სარგებლის მომტანი იქნება ორივე მხარისთვის. ნებამიბოძეთ კვლავაც დავაფიქსირე, რომ საქართველო ერთგულია ჩინეთთან სავაჭრო და ეკონომიკური კავშირების გაღრმავების იდეისადმი მრავალი მიმართულებით და გვახარებს, რომ მნიშვნელოვან დოკუმენტებს მოეწერება ხელი ამ ვიზიტის ფარგლებში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. უკანონო დაკავება, განზრახმკვლელობა და სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტება. სერჟანტ როინშავაძის საქმეზე 10 ადამიანის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. ეს არის საქმე, რომელშიც სტრასბურგმა სიცოცხლის უფლების როგორც პროცედურული, ასევე არსებითი ნაწილის დარღვევა დაადგინა. Საკითხზე კომენტარი გარდაცვლილი სოლმა გააკეთა. ციცინო შავაძე იმედოვნებს, რომ სიმართლე ბოლომდე გაირკვევა და დამნაშავეები შესაბამისად დაიშებიან. მისივე თქმით, გამოძიება წინა ხელისუფლების ძალადობრივ ქმედებებს ამხელს. ეს საქმე დაიწყო და ფიქრობ, რომ ბოლომდე იქნება სიმართლე დადგენილი და მიყვანი. ნამდვილად მძიმეა. Arts kivit saiden davisqo da ravtkva, magra me arasdros imedi ar gamtsruebia, imedi minda dgesats tavito ro simartle bolomde gaiqveva. Da vi ubralot ers vitqodi ro romes droishavadze iqo ubralot sakartvelze uzomot cheqvarebuli. დღეს საქართველოში არის სრული მზაობა იმისა, რომ სტატუსი ამ წლის ბოლოს მივიღოთ. ამასთან დაკავშირებით მართველ გუნდში აცხადებენ ირაკლი ქადაგიშვილის განმარტებით რამდენიმე დღის წინ გამართულ კონფერენციაზე კიდევ ერთხელ დაადასტურდა, რომ საქართველოს ყველა მიმართულებით აქვს არა გარკვეული, არამედ ძლიერი პროგრესი.
რამოდენიმე დღის წინ იყო კონფერენცია, სადაც ევროკავშირის ელჩი ვზანდებოდა, სხვა დიპლომატიური მისიების წარმომადგენლები, ელჩებიც და აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაციები და რა თქმა უნდა საპარლამენტო ოპოზიციას მოწვეული ყავდა. ჩვენ ხედავთ, რომ მათ შორის გარკვეული რიტორიკა საქართველოს მიმართ იცვლება, იმიტომ რომ ის მავნე ნარატივი, რასაც ამკვიდრებდნენ პრაქტიკული, ასე ვთქვათ, ადგილზე გადამოწმებით, რეალურად ჩნდება, რომ საქართველო რეალურად სულ სხვა განვითარების ეტაპზეა და ეს ფსევდოლოზუნგები, რომლითაც მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოს წინააღმდეგ ოპერირებდნენ, დარჩა ჰაერში გამოკიდებულად. და აი ამ კონფერენციაზეც აღმოჩნდა, რომ საქართველოს ყველა მიმართულებით აქვს მართლაც ძლიერი პროგრესი. არა გარკვეული, არამედ ძლიერი პროგრესი. ყველა ობიექტური მოცემულობა, ისევე როგორც ადრე, როცა არ მოგვანიჭეს კანდიდატობა და პერსპექტივა მოგვანიჭეს, მით უმეტეს დღეს საქართველო არის სრული მზაობა საქართველოში იმისა, რომ კანდიდატის სტატუსი ამ წლის ბოლოსთვის მოგვანიჭოთ. დანარჩენი, რო იტყვიან, არის პოლიტიკურ ნებაზე დამოკიდებული. რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კოშკას მიმდებარე ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების ერგო გუგუტიშვილი და თამას კახაბრიშვილი გაათავისუფლეს და ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე იმყოფებიან. ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. მათივე ცნობით, უკანონოდ დაკავებასთან დაკავშირებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მუდმივ კომუნიკაციას ახორციელებდა ცხელი ხაზის მეშვეობით. პროცესში უშუალოდ იყვნენ ჩართული საქართველოში ევროკავშირის შირის ადამკვირვებლო მისია და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეები. პროცესში უშუალოდ იყვნენ ჩართული, როგორც ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეები, ასევე საქართველოში ევროკავშირის ადამკვირვებლო მისია. საოკუპაციო ხაზის გასწრებ, ჩადენილ უკანონო ქმედებებზე პასუხისგებლობა სრულად ეკისრება საოკუპაციო ძალას. ცენტრალური ხელისუფლება საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად აგრძელებს აქტიურ მუშაობას უკანონო პატიმრობაში მყოფი ყველა პირის გასათავისუფლებლად. აგვაგავეზა გადაგვიყვანეს თავიანთ ნაწილში. ნაწილიდან მოვიდა ოსური მხარე და გადაგვიყვანეს ციხეში. აგერ დღეს გაგვანთავისუფლეს. გამოედა. ნევილის ისტორიულ მამულში დღეს ქართული ხელოვნებისა და კულტურისადმი მიძღვნილი ფესტივალი იხსნება. 20 აგვისტოს ჩათვლით ყოველ შაბათკვირას გაიმართება ღონისძიებები, თეატრალური წარმოდგენები, ქორეოგრაფიული თუ მუსიკალური საღამოები, მრავალფეროვნად იქნება წარმოდგენილი ფოლკლორი. დღეს ფესტივალს გახსნის ნაციონალური ბალეტი, თოჯინების სახელმწიფო თეატრი, ანსამბლი მარგალიტი. სხვადასხვა დროს კი ფესტივალში ჩაერთვებიან მთელი ქვეყნის სახელოვნებო დასები, მათ შორის ანსამბლები ბასიანი და ერისიონი. ინიციატივა კულტურის სამინისტროს ეკუთვნის, მისი მხარდამჭერი კი საქართველოს მთავრობა. ესაც ამ სივრცეში შემოვედით, მიხვდით, რომ საერთოდ არ გვჭირდება დეკორაცია, იმიტომ რომ ეს სივრცე შეიძლება რომ აითვისო ძალიან საინტერესოთ და ხა ვცდილობთ ადაპტირება მოახდინოთ რაღაც შევცვალოთ სპექტაკლში, იყოს იმპროვიზირებული და ეს ჩვენთვისაც საინტერესოა და იქნება მაყურებლისთვისაც საინტერესო. მიმდინარეობს რეპეტიცია, დღეს გვაქვს სოლო კონცერტი პირველი და ძალიან მემზადებით, მეტად დაძაბულები ვართ, ცოტა, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლოა ჩვენთვის აქ ყოფნა და ძალიან სასიხარულოა და მემზადებით სოლო კონცერტისთვის, იმედია ყველას მოეწონება. პრინციპში დღეს ღირსშესანიშნავი ძალიან ლამაზი ღონისძიება გაიმართება ლევილის ქართული ფესტივალის ფარგლებში. მზად ვართ, ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდ სიამოვნებას მივანიჭებთ დამსწრე საზოგადოებას, როგორც ფრანგებს, ასევე ქართულ დიასპორას, რომელიც მოვა ყველა სტუმარს და კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ ქართულ ცეცხლს. ევროპის უნივერსიტეტში მულტიკულტურული ფესტივალი გაიმართა. ფესტივალში 70-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელმა მიიღო მონაწილეობა. ღონისძიების ფარგლებში სცენაზე უნივერსიტეტის საერთაშორისო და ადგილობრივი სტუდენტები მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრებით წარსდგნენ. ევროპის უნივერსიტეტში სწავლობ 70 ქვეყნის წარმომადგენელი სტუდენტი და დღეს მართავთ მულტიკულტურულ ღონისძიებას. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენი უცხოელი სტუმრები, უცხოელი სტუდენტები ასრულებენ ქართულენოვან სიმღერებს, ასევე უცხოურ სიმღერებს და ცეკვებს. ფესტივალის მიზანია ხელი შეუწყოს
უცხოელი და ქართველი სტუდენტების ინტეგრაციას. აღნიშნული ღონისძიების ფარგლებში სტუდენტებს შესაძლებლობა ექნება წარმოადგინონ თავიანთი ქვეყნის კულტურული და ისტორიული ასპექტები. Თავრობის ადმინისტრაციის მიერ ორგანიზებულ მუსიკალურ საღამოებს ამჯერად ბაკურიანი, ზუგდიდი, ადიგენი, ხაშური და რუსთავი მასპინძლობს. ღონისძიებებისათვის ამზადისი დილიდან მიმდინარეობს. დაგეგმილია სხვადასხვა შემეცნებითი და გასართობი აქტივობები. ზუგდიდში დადიანების ასახლის მიმდებარე კონცერტისათვის სცენა მონტაჟდება. მოეწყობა პავილიონები. ძირითადი ღონისძიებები 19 საათიდან დაიწყება. დეტალები თეონა კვარაცხელია გვერდდება პირდაპირ ეთერში. ზუგდიდში მუსიკალური საღამოსთვის ემზადებიან მოსამზადებელი სამუშაოები დილიდან აქტიურად მიმდინარეობს. დადიანების სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ეწყობა სცენა მონტაჟდება, რომელიც საღამოს 8 საათზე გრანდიოზულ გალა კონცერტს დაეთმობა. მაყურებლების წინაშე ყველასთვის საყვარელი ჯგუფი ღამის შოუს ბენდი წარსდგება. მანამდე კი ორგანიზატორები არაერთ გასართობ აქტივობას გვპირდებიან. აქ მოეწყობა პავილიონები, განთავსდება გასართობი სივრცეები, ასევე მონტაჟდება ინსტალაციები. განსაკუთრებით ეს ღონისძიება იქნება ატვირთული და საინტერესო პატარებისთვის. მათ განწყობაზე იზრუნებენ ზღაპრის გმირები, ასევე ანიმატორები. შესრულდება მათთვის სხვადასხვა მუსიკალური ნომრები, ასევე გამართება საბავშვო სპექტაკლი და წარმოდგენები. გარდა ამისა, აქ გასართობი სივრცეები დაეთმობა კვებას და ასევე გამართება ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა. ღონისძიებების ოფიციალური ნაწილი უკვე უშუალოდ საღამოს 7 საათზე გაიხსნება. აქ ელოდებიან ყველა ასაკის სტუმარს იმისთვის, რომ გაერთონ და იმ პროგრამებში ერთონ, რომელიც ფესტივალის ფარგლებშია დაგეგმილი. Ასოციაციის ორგანიზებით იმართება მუსიკალური საღამო, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებებით არის დატვირთული. Რა თქმა უნდა, გვექნება ბავშვთა სივრცე, სადაც გვეყოლება ზღაპრის გმირები, ანიმატორები და მოხდება სახეზე მოხატვა. Ასევე რა თქმა უნდა, გვექნება ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა, კვების სივრცე იქნება. Ასევე სპექტაკლი ბავშვებისათვის ჟირაფი ზოჟეს თემატიკაზე. ტერიტორიაზე დაწყებულია უკვე სამუშაოები ვემზადებით საღამოს კონცერტისთვის. საღამოს კონცერტზე იქნება night show-ს ბენდი, დაიწყება 8 საათიდან, ხოლო სტუმრებს ველოდები 7 საათიდან. მათ დახვდებათ უამრავი გასართობი აქტივობა, ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა, უამრავი საბავშვო აქტივობები, ფერადი ინსტალაციები. Muzikaluri საღამოები პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ტარდება ქვეყნის მასშტაბით, მოიცავს ყველა რეგიონს, მათ შორის სამეგრელო ზამთრის 9 მუნიციპალიტეტს. Მადლობა პირდაპირ ეთერში თეონა კვარაცხელია საუბრობდა. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაიცნოთ imedinews.gz-ზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება. Დროებით.